დაამზადეს, მაგრამ ეხლა საპატიო ყარაულებში და რაღაცაში აქვთ ეს იარაღი რა, მაგრამ ვერა რა, არ გაქაჩა, მერე უკვე კალაშნიკოვი გამოდია და ეს მოკვდა. მერე ეს დაუტოვეს, მე ავიაციაში ვმსახურობდი, ესენი მქონდა იქა. რატომღაც ალბათ იფიქრეს ავიაციას იარაღი რათ უნდა და ასე თუ ისე ბოლოს მაინც ეს იარაღი მოგვცეს. აი ესე იტენება. კალიბრი არის. კალიბრი არის 7.62 39-ზე, აი ესეთი რაღაცა. ნუ ეს ტყვიები სხვადასხვანაირია, შეიძლება იყოს რბილთავიანი ან მაღალთავიანი. ნუ მაგას მნიშვნელობა არ აქვს რა, მთავარია კალიბრი არის ეს. და მოდი აბა ვცადოთ ესე დატერვა. ამ ლენტით არასოდეს არ ჩამიდია. ნუ ეს წაიღო. და ზუსტად ვერ ჩავსვი. ეს არის ამისი სწრაფ დამტენი. აი ესე..